Caucasus Technology Biscolat Zarfogitgent S Aris CST Tavios da Huti Chen Guak page setup da section ebi page layout menu shirogadavald ვნახავთ რომ გვაქვს mergings orientation size column და ასე შემდეგ. ასევე არის paragraph-ი indent-ი და spacing-ი, რომლებიც ჩვენ უკვე home menu-ში განვიხილეთ, აი ამ paragraph ნაწილში, როდესაც შევედით შიგნით სიღრმეში. ამიტომ ეხლა ვნახავთ page layout-ში, პირველ რიგში ბრძანება mergings და ვნახავთ რა არის merging-ები. ეს არის საზღვრები, რომლებსაც თქვენ შემოთავაზებული ვარიანტიდან შეარჩევთ ან შეხვალთ მაგალითად custom merging-ში და აქ აირჩევთ რა იყოს მარცხენა, მარჯვენა, ზედა და ქვედა მიმდრები. Მაგალითად ყველა მიმართულებით შეგვიძლია დავაყენოთ 2. დავაწვეთ მაგალითად OK კლავიშს და ვნახავთ რომ მიმდრები შემცირდება 2-2 სანტიმეტრზე. ასევე page setup-ის გამოძახება შესაძლებელია თუ საფაზავით გამოძახებული. დააკლიკებთ ორჯერ მის ნაცისფერ ნაწილს და იქიდან. Ასევე არის ბრძანება orientation-ი, სადაც მოკიდებთ უბრალოდ landscape ნაწილს, აირჩევთ whole document ან this point forward და გადატრიალდება ან მთელი დოკუმენტი, ან მთლიანად დოკუმენტი იქიდან საიდანაც თქვენ ახლა გეხართ. აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ არის ბრძანება set as default-ი, რომელიც default-ი ჩვენ უკვე არაერთხელ შეგვდა, შეგვდა paragraph-ში, შეგვდა font-ში. Აქედან ჩვენ შეგვიძლია დავაყენოთ ის, რომ ყოველი ახალი Word-ის დოკუმენტი გაიხსნას როგორც 2 სანტიმეტრიანი დავუშვათ მინდვრებით. ამ წუთისათვის მოდით ნახოთ თუ სად ვდგევართ, ანუ ჩვენ მოდით დავდგეთ ახლა აი ამ ნაწილში, აი აქ მაუსი დავაყენოთ და გამოვიძახოთ page setup. Page setup-ში არის ფუნქცია orientation-ი და აი ავირჩიოთ დავუშვათ orientation-ში იყოს ბრძანება this point forward. რაც გულისხმობს იმას, რომ პირველი გვერდი და მეორე გვერდი დარჩება ჩვეულებრივ, ხოლო დანარჩენი შემდეგები გადატრიალდება. თუ ეს ბრძანება ჩვენთვის მისაღები ამ ფორმით არ იყო, მაშინ დავაბრუნოთ undo-თი და ვნახოთ რა ვარიანტია კიდევ. კიდევ არის ვარიანტი შემდეგი, დავუშვათ თქვენ ირჩევ ბრძანებას orientations, landscape-ი, ოღონდ ამ შემთხვევაში მთლიანი დოკუმენტი გადატრიალდება. Და თუ ეს მისაღებია, კი ბატონო შეგიძლიათ დატოვოთ ესეთი ვარიანტი. ასევე მინდა შეგახსენოთ, რომ merging-ებში არის ფუნქცია custom merging-ში გათერი, რომელიც არის ორი პოზიციით, ეს არის left-ი და top-ი. თქვენ შეგიძლიათ მინდორს დაუმატოთ კიდე დამანტებითი მინდორი, რომელიც გამოიყენება დირაკოლისათვის, ანუ გახვრეტისათვის, ან პლუჟინის გაყრისათვის, ზამბარის გაყრისათვის, რომელშიდაც შეიძლება ასე ვთქვათ ბლოკნოტი ავაგოთ, ხო? მოდით გადავიდეთ paper ნაწილზე, ეს იგივეა რაც ამ შემთხვევაში size-ი და აქ არსებობს შემოთავაზებები. Მაგრამ ყოველთვის როცა საქართველოსში ვიყენებთ A4 ფორმატს, ამიტომ მე ვიცე მაგალითად რომ იყოს სტანდარტულად merging-ები 2 სანტიმეტრი, ყველა იყოს portrait-ი და იყოს დაუშვათ A4 ზომა. A4 ზომა ამ შემთხვევაში მე მაგაი ესეთი და ვაძლევ set as default. Yes, და ეს პარამეტრი რაც მე ხა მივეცი დაყენდა როგორც default-ი ყოველი ახალის გახსნისას ამ პარამეტრით გაიხსნება. დოკუმენტი. ასევე არის კოლონები, მაგალითად შეგვიძლია მოვნიშნოთ სვეტი და მივცეთ columns, თუმცა ამაზე ჩვენ მოგვიანებით ცალკე სპეციალურ თავს დავუთმოთ. და ერთ-ერთი მთავარი ბრძანება, რომელიც გახლავთ, აქ გახლავთ ბრძანება break. მაგალითად აი ეს ტექსტი უნდა ყოველთვის იწყებოდეს ახალი გვერდიდან. როგორც წესი მომხმარებლებს ეს ტექსტი ჩაყავთ enter-ებით და ის გადადის ასე ვთქვათ ახალ გვერდზე. Მაგრამ იმ შემთხვევაში თუ მომხმარებელს აქვს კარგი დაკვირვებული თვალი, ვნახავთ რომ აი ამ სიმბოლოს ჩართვის შემთხვევაში ჩვენ დავინახავთ რომ აქ არის საკმაოზე მეტი ენტერი დარტყმული. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ტექსტი არის ხელოვნურად ჩამოყვანილი ქვემოთ. მე გირჩევდით, რომ ტექსტი აგვეყვანა კლავზე, მოდ რადგან
დამატების თუ ახალი ხაზები დაემატებოდა ამ ტექსტს, ის კიდე დაიძრებოდა და საბოლოო ჯამში, ანუ ყოველი ახალი ხაზი ერთი ზედმეტი ხაზით დაძრავდა ტექსტს. Და შესაბამისად უკვე ის ახალი გვერდიდან კი არ დაიწყებოდა, არამედ სადღაც შუა გვერდიდან დაიწყებოდა. Ამიტომ ის რაც ჩავსვით ახლა მოვნიშნავდა წავშლი. Და გავაკეთოთ ესეთი ბრძანება. Დავდგეთ იქ საიდანაც უნდა ტექსტი გაიხლიჩოს, ანუ და დავაკეთოთ ბრძანება. Page layout-ში ბრძანება page break. აი ამ შემთხვევაში ჩვენ ნახავთ რომ ტექსტი გაწყდება. Analogiuri ბრძანება შესაძლებელია undo-ს გავაკეთებ ახლა. Გაკეთდეს design-ში სადაც ჩვენ set insert-ში, სადაც ჩვენ გვაქვს ბრძანება page break-ი და აი ეს სწორედ იგივე ბრძანება შესრულდება და თუ ჩვენ გადავალთ home menu-ში და ავირჩევთ სიმბოლოს, რომელიც გვაჩვენებს აი აქ დანარჩენ რაღაც დამალულ ფუნქციებს, ნახავთ რომ აქ არის page break-ი. Და რამდენი აბზაციც ახალი არ უნდა დაემატოს ტექსტს, ეს ყოველთვის დაიწყება ქვედა ტექსტი ახალი გვერდიდან. ხოლო იმ შემთხვევაში თუ გადავალთ ახალ გვერდზე, ანუ მივუახლოვდებით მის ტერიტორიას და ვნახოთ ახლა რამდენად ეს მალე მოხდება. მაშინ ნახავთ რომ ის ტექსტი კვლავ გადავა ახალ გვერდზე, ოღონდ უკვე გადავა მესამე გვერდზე. Da, ეს არის უბრალოდ ტექსტის წყვეტა on page break-ი ქვია მას. Მაგრამ არსებობს კიდევ ერთი ბრძანება, რომელსაც ანუ როგორ წავშალოთ break-ი, უბრალოდ გებით მის ბოლოში და ვაწვევით delete-ს და არის კიდევ ერთი ბრძანება, რომელიც უკვე არის ისევე page layout-ში, ოღონდ ბრძანებას ქვია next page-ი, რაც გულისხმობს, რომ ჯდება ახალი სექცია. Next page-ით კეთდება ახალი სექცია, აი section break-ი ქვია და მოდით აი სწორედ ახლა დავუბრუნდები მე უკვე რამდენიმე page break-ს გავაკეთებ და დავუბრუნდები უკვე აი აქაც ჩავსვავ next page-ი. Და გამოვიძახებ უკვე headers და footers. Da, მე უკვე დავინახავ header-ი და footer-ის შემთხვევაში, რომ აქ მე მაქვს first page-ის section 3-ის, odd and even page-ის section 2-ის, კიდე ზემოთ რო ავალ, დავინახავ, რომ აქვს section 1-იც. Და სექციებია. Მოდით ნახოთ რა მოხდება სექციების შემთხვევაში. Მე მაგალითად აი აქ დავდგები section 2-ზე და ბრძანება link to previous გავთიშავ. გაითიშა სექცია 2-ისთვის link to previous. I am CS-თვის ლოგოს წავშლი და უბრალოდ ხელით ავდგები და ჩავსვავ ახალ სურათს, ანუ უბრალოდ date and time სვერთი, აი მაგალითად date and time. Და 14 ოქტომბერი 2012 წლის. შესაბამისად ამ ტექსტს რომ უბრალოდ კარგად ჩანდეს გავზრდი და დაინახავთ რომ წინა სექციაში დარჩა CS-თვის ლოგო, ხოლო ახალ სექციაში უკვე წერია 14 ოქტომბერი. On საუბარია ლუც გვერდებზე. Თუ სექცია 3-საც მე მოვნიშნავ და სექცია 3-ზეც გავაკეთებ რომ link to previous გაითიშოს, აი ამას, მაშინ ნახავ რომ სექცია 3-შიც შემიძლია წავშალო ეს თარიღი. Da, საერთოდ ავკრიფო CST, მაგალითად, უბრალოდ წითლად. Da, გადავამოწმებ, რომ სექცია 3-ისთვის სხვა CST წერია, სექცია 2-ისთვის არის თარიღი და სექცია 1-ისთვის არის ლოგო. Გასაკვირველია, ეს შესაძლებელია გაკეთდეს ცალკე odd ფურცლებისთვის, different first page-ისთვის. Он დაუცხრებელია ყველგან link to previous and chairtos and moixnes. ანუ გაგძელდეს თუ არ გაგძელდეს. ამით header და footer-ის სრულად ამოვწურეთ. ახლა დავუბრუნდეთ უკვე page setups. ანუ page layouts. Page layout-ის შემთხვევაში ჩვენ დარჩენილი გვაქვს page setup-ში ფუნქცია, სადაც
უშუალოდ ზომა შეგვიძლია მივუწვიოთ კონკრეტული ფურცლის, ანუ ის თუ არ არის დაუშვათ სტანდარტული ფურცელი, შეგვიძლია ხელით მივუწვიოთ სანტიმეტრების. Acum minte ce găsesc în landscape, ze gada panis dros, ce am condat this point forward, whole document, acolo că gamuște, this section, ok, da, rațimas nici ne-au strâns, când da, in acolo from documentis, whole de RT secția, gada trial, da, ai in ahead, polo secția, am zis ce am videchit, is gada trial, da, da, well, David, ai, credat, whole is secția, gada trial, da, da, ასევე page setup-ში არის ფუნქცია layout-ის, სადაც თქვენ უსაზღვრავთ თუ რა ზომა ეკავოს headers და footers. ასევე არის დანებები, რომელსაც ქვია line numbering-ი, სადაც თქვენ შეგიძლიათ ჩართოთ, რომ მაგალითად იყოს restart each page, რაც ნიშნავს, რომ ასპროცენტზე ხედვის არჩევის შემდეგ დავინახავთ. From ფურცლებს დაუსვა თვითონ თითოეულ ხაზს ნომრები. ეს ნომრები თქვენ შეამჩნევდით, რომ მე მივეცი, რომ იყოს ყოველ ახალ გვერდზე ხელახლა დაიწყოს. Restart each section, რომ ყოველი სექციისთვის ხელახლა დაიწყოს. ზოგადად შეგიძლიათ ნან გაუთიშოთ, ხო? ანუ საერთოდ არ კონდეს. სტანდარტულად ამას არ ვიყენებთ და არა აქვს. Და ბოლო ბძანება, ეს გახლავთ ბორდერები, ანუ ეს არის ბორდერები გამოტანილი გახლავთ. Უკვე დიზაინში, სადაც გახლავთ აი board page borderი, page borderის შემთხვევაში თქვენ შეგიძლიათ შეარჩიოთ უკვე თქვენი სასურველი სტილი და მისცეთ ამ ფურცელს ეს როგორი იყოს, მაგალითად მისცეთ ფერი, წითელი, ხაზის სისქე და whole document this section, this section first page only and this section all except first page. Ანუ იყოს whole document-ი, okay. Nu, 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 page borders nu, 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 arti, მაგალითად ნაძვის ხეები, ოთ ვეტყვირო ზედა მხარეს არ უნდა და whole document-ის მაგივრად ვეტყვის this section. Okay, და მხოლოდ ამ სექციას გაუკეთდება ეს ნაძვის ხე U-shape-ის ფორმაზე და ქვემოთ დარჩება უკვე ისევ ისეთი, როგორიც იყო. Პრინციპში ამითი ჩვენ დავასრულეთ საუბარი ბორდერებზეც. Და page-ს ეს არის CSS